გადაცემის ამ ნაწილში ეროსი კიცბანიშვილის საქმეზე ვისაუბრებთ. ორი წლის შემდეგ საქმე დაიხურა. პროკურატურამ თვითკვლელობა დაადგინა, მოტივად ფინანსური პრობლემები დასახელდა. ოჯახს ამ ვერსიის არ სჯერა ბევრი კითხვები აქვს სხვა დამკვირვებლებსაც. დღეს მე ამ საკითხზე ეროსი კიცბანიშვილის ძმას ურა კიცბანიშვილს ვესაუბრე და ახლა გვაქვს საშუალება ამ ინტერვიუს ჩანაწერს მოусმინოთ. ზუსტად ორი წლის თავზე ფაქტიურად პროკურატურამ საქმე დახურა და თქვა, რომ ეს იყო თვითკვლელობა. ჩვენ ახლა ვნახეთ ვიდეოც, გამოძიების სხვადასხვა მასალები და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, თქვენ კიდევ გაქვთ კითხვები, ეჭვები და არენდობით პროკურატურის ვერსიას. რატომ? Ну, პირველი, რაც ყველაზე მძაფრად განვიცდი, ეს არის იმედგაცრუება, მართლაც ორი წელი გადის უკვე, რაც ეს ტრაგედია მოხდა და გეთახვებით იმ აზრშიც, რომ მთელი ამ პროცესების განმავლობაში, ამ პროცესის განმავლობაში, ძიება მოხდებობაში, ჩვენ ყოველთვის ვაფიქსირებდით აზრს, რომ გამოძიება მიყვებოდა თავის არასწორ ალღოთზე, ალღოთი ნაკარნახე მიმართულებას, რაც დამთავრდებოდა ისე, როგორც ეს დამთავრდა და ვერც ერთხელ ამ ეტაპებზე, ამ პროცესში ჩვენ ვერ მოახერხეთ, რომ გამოძიება გადაგვეყანა სხვა მიმართულებებზე. ცდელობები ბევრი ჰქონდა. ბევრი საგამოძიებო მოქმედება ჩვენი ნაკანახები იყო, ჩვენი არგუმენტებით იყო გამაგრებული, რისი სურვილიც დიდად არ ჰქონდა გამოძიებას. ჰქონდა საქმეში ძალიან ბევრი უცნაურობა, ძალიან ბევრი ისეთი გარემოება, რომელიც გვაფიქრებინებდა წესით გამოძიებასაც უნდა ეფიქრა, რომ ეს არ იყო მათი ვერსიის შემადგენელი კომპონენტი, ვერ იქნებოდა. ამაზე მინდა კითხო, ზუსტად რა იყო ეს გარემოებები, რაც თქვენი აზრით ან არ მიიღო მხედველობაში პროკურატურა, ან განგებს დაიგო? ამაზე რომ ამომწურავად გიპასუხოთ, შემიძლია ასე ვთქვათ, წარმოგიდგინოთ ის ვერსია, ის არგუმენტები, რომელიც გამოძიებამ წარმოადგინა. გამოძიება მოტივად ასახელებს ფინანსურ პრობლემებს, ხოლო მტკიცებულებად, ფაქტიურად მტკიცებულებაში ვიხილეთ მხოლოდ ის ნაწილი, სადაც ერთ-ერთი ექსპერიმენტი, ექსპერტიზის ერთ-ერთი დასკვნა არის გამოყენებული იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ავტომანქანის სალონში უცხო პირი ვერ იქნებოდა. ეს ორი არგუმენტი, პირველი არის ჩემი აზრით ძალიან უსუსური ეს ფინანსური პრობლემები, რომელიც ალბათ არავისჯერა, რომ შესაძლებელი გამხდარიყო ეროსი კიცბანიშვილის თვითკვლელობის მიზეზი. ხოლო რაც შეეხება ავტომობილს, აქაც ძალიან მყიფეა ეს არგუმენტი, იქიდან გამომდინარე, რომ არა, ეს ვისაუბრე. ახლოს იყო გაჩერებული კედელთან და მეორე მანქანაზე. საუბარია სისხლის გავრცელებაზე ავტომობილში, რომელზეც ადრეს ვისაუბრე. ეს ექსპერიმენტი ჩატარდა თვალისერთი გადავლებით, ძალიან მარტივად, ძალიან საფათ დამთავრდებოდა რომ არა ჩვენი ჩარევა და ჩვენ ჩვენი ჩართულობით ვაჩვენეთ ალტერნატიული ვერსიები იმ ექსპერტთა ჯგუფს, რომელშიც ამაში იღებდა მონაწილეობა, მათ შორის ჩვენს მიერ ჩართული ექსპერტებმაც ნახეს ეს ყველაფერი. და საბოლოო ჯამში იმ ექსპერტებისგან მივიღეთ ასეთი არგუმენტი, რომ საიდან ეცოდინებოდა მკვლელს ფიზიკა. აი ესეთი უსუსური პასუხი, რომელიც ჩვენი ალტერნატიული ვარიანტების საპირწონედ შემოგთავაზა ექსპერტიზამ, მაძლევს ასე ვთქვათ, მოტივს ვისაუბრო იმაზე, რომ ეს ექსპერიმენტი ჩატარდა არაპროფესიონალურად და ამის შედეგი არანაირად არ უნდა იყოს გამოყენებული რაიმე სახის მტკიცებით ფორმაში პროკურატურის მიერ. ეხლა რეალურად კი გვაქვს ბევრი გარემოება და მოტივზე მე გადავიდეთ უბნებოდ. გარემოებები, პირველი უმთავრესი ეს არის ის მტკიცებულება ფაქტიურად, რომელსაც ვერავინ ვერ უგულებელყოფს. ეს არის იარაღის სასხლეთზე უცხო პირის დნმ-ის არსებობა. ამასთან დაკავშირებით, ეს ინფორმაცია გამოძიებისთვის იყო თავიდანვე ცნობილი. ამაზე ჰქონდა ჩვენ ცხარე დისკუსიები, თუ ვის შეიძლებოდა, ვის შეიძლება ყოფილიყო ეს დნმ-ი და როგორ უნდა რა ღონისებები უნდა მომხდარიყო, რომ გამორიცხვის მეთოდით მაინც მისულიყავით ვიღაც უცნობ პირებზე პოტენციურ დამნაშავეებს. მართლაც ასე იმოქმედა გამოძიებამ, ძალიან ბევრ ადამიანთან მოხდა მისი შედარება, მაგრამ მისი იდენტიფიკაცია მაინც ვერ მოხერხდა. საბოლოოდ
გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით ასეთ ფორმულირება შემოგთავაზა. ალბათ ეს იყო ვიღაცა უცნობი პირის დნმ, რომელიც შეეხო ამ იერახს იმ დროს, როცა ის საზღვარზე გადმოვიდა საქართველოში. ეს ადამიანები არის გარკვეული და ეს ადამიანები შემოწმებულებიც არიან. ხოლო თუ კი იქ რაიმე დარღვევას ჰქონდა ადგილი, თქვათ, ესეთ პროცედურულ ნორმების დარღვევა იყო და ვინმე, თქვათ, არ უნდა შეხებოდა, მაგრამ შეეხო ამასთან დაკავშირებითაც, უნდა იყოს მსჯელობა. ყოველ შემთხვევაში დაკითხული უნდა იყოს ის ხალხი, თუ როგორ შემოვიდა, რა პირობებში მოხდა ექსპერტიზაზე, ბალისტიკურ ექსპერტიზაზე გადატანა და როგორ პირობებით შევიდა ეს იარაღი მაღაზიაში. ამის თაობაზე არაფერი არ ჩატარებულა, არ არის ამის, ასე ვთქვათ, მსჯელობა და ანალიზი და არის მხოლოდ განცხადება, რომ ალბათ ვიღაცა საფლავს რაღაც შეხო. ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთმტკიცება, რომელზე დაყრდნობითაც მე ძალიან რეალურ სურათს ვიძლევი, რომ ეს იყო შეკვეთილი მკვლელობა, ეს იყო დანაშაულის ნიშნების შემცველი რაღაც ვერსია, სიუჟეტი, ასე ვთქვათ, სადაც მოქმედებდა შესაძლებელი რამდენიმე ადამიანი და იქ უცხო პირის დნმ-ის არსებობა, მე მაფიქრებინებს, რომ გასროლა განხორციელებულია სხვა ადამიანის მიერ და არა ეროსის მიერ, რაც გამორიცხავს თვითმკვლელობას. მოტივის თემაზე მინდა კითხოთ. ფინანსური დასახელდა, თანხა არ იყო პატარა, ასე ვთქვათ, მაგრამ რომ შეადაროთ თქვენი ძმის მაშინდელ ფინანსურ მდგომარეობას, ქონებრივ მდგომარეობას, რამდენად იყო ეს თანხა იმხელა, რომ შესაძლოა მიეყარა თქვენს მას გადაწყვეტილებას? კი ბატონო, გიპასუხებ, თუმცა აქვე ვიტყვი ჯერ, რომ აი წინა აზრი რო გავაგრძელო, რომ დავასრულო ყოველ შემთხვევაში რაღაც ლოგიკურად. ერთი მაგალითი მოვიყვანე ეს დნმ-თან დაკავშირებით, მაგრამ გარწმუნებთ, არის უამრავი მაგალითი და ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს, ასე ვთქვათ, ღია დარჩენილი, უპასუხო დარჩენილი საკითხები ესე პირდაპირ სიის სახით გავასაჯაროთ და იქ იქნება ძალიან ბევრი დეტალი გარწმუნებით. ეხლა რაც შეეხება მოტივს, ფინანსურ მოტივს, დღეს არ ვიცი რატომღაც საიდან რატომ მითხრეს, რომ მოისმინეს ერთ-ერთი პროკურორის აზრი მასთან დაკავშირებით, რომ ის, ესე იგი, მისთვის გაუგებარია, თუ რატო საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ვალი არ ყოფილა. ეს არ ვიცი საიდან მოვიდა ეს აზრი, ეს განცხადება. არასოდეს მე არ დამიყენები ეჭვის ქვეშ, რომ ეროსის ოჯახს ჰქონდა გარკვეული ვალები, რომელიც მან, ესე იგი, ეს იყო იპოთეკური სესხი, რომელიც ეროსის ჩადებული ჰქონდა გარკვეულ ბიზნესში, რომელსაც ის ახორციელებდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში იმასთან დაკავშირებით, რომ ის ამბობდა, რომ პოლიტიკისაგან და სოციალური, უბრალოდ პოლიტიკური პროცესებისაგან იყო დისტანცირებული მთელი ერთი წლის განმავლობაში და თვითონ არ იყო ისეთი ადამიანი, რომელიც დაждდებოდა და სკრიალოსანს ითამაშებდა და ციგნებს დაწერდა. ის ძალიან აქტიური იყო და ამიტომ მან არჩია ეს ალტერნატივა. ამ პერიოდში ის იყო ბიზნესით დაკავებული, ამისთვის საჭირო იყო გარკვეული ინვესტიციები და ამისთვის მან აიღო იპოთეკური სესხი, რომელსაც ეს ოჯახი თავისუფლად ფარავდა და დღესაც აგზელებს ამას. ნუ არსებობს ეს დავალიანება საბანკო და ამას არავინ არ უარყოფს და არსებობს კიდე დავალიანება, რომელიც ადამიანთა გარკვეული ჯგუფისთვის იყო გადასაცემი, რომელსაც ის აპირებდა, რომელსაც ჩემთან პირად საუბარშიც ამბობდა, რომ მიუხედავად რაღაც, ასე ვთქვათ, მოსაზრებებისა, ის აღიერებს ამბავს და ის აპირებდა, რაღაც წყარო იცოდა მან, არსებობდა რაღაც წყარო, საიდანაც ელოდებოდა თანხას და უნდა გადაეცა იმისთვის. დანიშნეს, მე ვერაფერს ვერ გატვირთ, ვინაიდან მე აღარ მქონდა საშუალება ამ თემაზე მასთან საუბრისა, იმიტომ რომ მოხდა ეს ფაქტი, მაგრამ თავისთავად ეს ორი დავალიანება ჩემთვის არის მიუღებელი იმის არგუმენტად, რომ შესაძლებელია აი ამ ვალების პატრონს სხვა გამოსავალი ვეღარ ენახა და თავი მოიკლა. არავინ არ აღჩობდა მას ამ ვალების გამო და ესეც რო ყოფილიყო, ის მონახავდა საშუალებებს, მას ჰქონდა ქონება, მას ჰქონდა კაპიტალი, მას ჰქონდა რამდენიმე სახლი, რამ ნახატების კოლექცია, მას ჰყავდა არაჩვეულებრივი მეგობრები, რომლებიც მის გულისთვის ძალიან ბევრ ამას გააკეთებდნენ და დაეხმარებოდნენ და რთულ სიტუაციაში გვერდში დაუდგებოდნენ. თქვენ სხვა პოლიტიკური, შესაძლო პოლიტიკური მოტივებიც ახსენეთ და თვლით, რომ შეკვეთილი მკვლელობა რას უკავშირებთ? თქვენც ორი წელია ჩართული ხართ ხო ამ ყველაფრის, თქვენი ძალებით და სხვების დახმარებით გამოკვლევა მოძიებაში?
იცით მე რომ კონდეს უტყუარი მტკიცებულება იმისა რომ ეს მკვლელობა ჩადენილი იქნა ამადა ამ ადამიანების დაკვეთით ან ამადა ამ პოლიტიკური ფიგურების თუ ძალების ინტერესებიდან გამომდინარე ამას აუცილებლად გავასაჯაროებდი არ მოვერიდებოდი არავის ასეთი რამე არ მაქვს მაგრამ რა შეეხება ვერსიებს თუ რა ვის შეიძლება მას შეეკვეთა ასეთი რამე და ვის შეიძლება ხელი შემშრელი ვის თუ შეიძლება ხელი შემშრელი ყოფილიყო ამ ადამიანის არსებობა უკავშირდება იმას რომ ეს ადამიანი იყო ძალიან აქტიური ბოლო პერიოდში მედიისა და პოლიტიკური პროცესების მიმართულებით ის აღიქვნება კითხვა უკაცრავად გაცხადდა რუსთავი იორის საქმესთან დაკავშირებით მას ჰქონდა ინტერესი საუბრობდა რუსთავი იორის წილებთან დაკავშირებით კი ბიზნაივანიშვილსაც არსებულ რაღაც ინფორმაციას როდესაც მხოლოდ მათ ჰქონდათ დიახ ის გამოთქვამდა გაღიზიანებას იმასთან დაკავშირებით რომ იმ პერიოდში დაისვა საკითხი რუსთავი იორის მფლობელობასთან დაკავშირებით წილებთან დაკავშირებით და ამ პროცესებში არ იყო ის ნახსენები ასე ვთქვათ და მის ფაქტორი არ იყო გათვალისწინებული იყო ნამდვილად ასეთი გაღიზიანება ამაზე პრესკონფერენციაც ჩაატარა მან და ამ მიმართულებით ის აქტიურად იბრძოდა და ну შეიძლება რაღაც ეტაპები იყო ამ მიმართულებით მაგრამ არასოდეს არ ასე ვთქვათ დაუმთავრებია ეს პროცესი და იყო მოლოდინში ასევე მაესტროს საკითხი იყო რომელთან დაკავშირებითაც გარკვეული მოლოდინები ჰქონდა მას და თვლიდა რომ აქ მას უსამართლოდ მოექცნენ და გარკვეული კომპენსაცია ეკუთვნოდა და ამ მიმართულებით აპირებდა კიდე ძალისხმევას იყო რუსთავის თვითმმართველობის არჩევნები რომელშიც ის აქტიურად იყო ჩართული და გარკვეული გეგმები ჰქონდა ამ ქალაქის მიმართულებით შემდგომ პროცესში იყო დასვენების ხანმოკლე პერიოდი და შემდგომ დაიწყო ძალიან აქტიური მუშაობა წარსულში ძალიან ცნობილ ჟურნალისტებთან, ანუ რომლებიც წარსულში აქტიურად საქმიანობდნენ, რედაქტორებთან, პროდიუსერებთან, კონდა რუსთავიოთანაც ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებები სოციალურ-პოლიტიკური პროგრამის შექმნის თაობაზე და ეს ძალიან ახლოს იყო უკვე ასე ვთქვათ სტარტთან ეს პროექტი. ეს იყო აი სადღაც ორშაბათი 14 ივლისის Facebook-ის თუ Skype-ის უბრალოდ არ მახსოვს, რომ მე მგონი Facebook-ის ჩანაწერი არსებობს, სადაც ის ეხმიანება ერთ-ერთ პროდიუსერს აი ამ პროექტთან დაკავშირებით. ანუ რაღაც ინფორმაციის გაცვლა არის და მეორე დღეს მოხდა ეს ყველაფერი. წინა საღამოს მას ჰქონდა სატელეფონო საუბარი ერთ-ერთ რედაქტორთან. მანამდე იყო ამ რედაქციის ჟურნალისტთან ინტერვიუ, რომელშიც ძალიან საინტერესო საუბარი და საინტერესო თემებს ეხება. რედაქტორთან კიდე ძალიან საინტერესო აზრს აცხადებს იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი ეს პროცესები, რომელიც მან დაიწყო, არის ტესტი ვიღაცებისთვის და მათ რეაქციას ის ელოდება. მანამდე ჩდება იარაღის საკითხი დაახლოებით 8 ივლისს გაისმის პირველად, რომ ის ეცებს იარაღს, ტყვიებიანს, საბრძოლო მოქმედებაში ყოფს და ამის პარალელურად ის სხვადასხვა საქმიანობით არის დაკავშირებული, სხვადასხვა გეგმებს ახავს და არ ვიცი ხა ამისი ყველაფრის ერთმანეთთან მისადაგება შესაძლებელია, რაღაც ლოგიკური დასკვნების გაკეთებაც არის შესაძლებელი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი დეტალი, რომელზეც წეგანაც ვახსენე, სის სახით ჩამოწერ, გამოვაკნებთ აუცილებლად. რა არის თქვენი, ასე ვთქვათ, სამომავლო? სამომავლო გეგმა რა არის? საქმე არ დახურული. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს იურიდიული ბერკეტი, არ გვაქვს საშუალება იმისა, რომ მოვითხოვოთ სასამართლოდან საქმის გაგრძელება, ვინაიდან თავის დროზე ჩვენ დაზარალებულად არ გვცნეს, ჩვენ არ ავართ მხარე. ეხლა იმას გიყვებით, მე იურისტების გავიცეს ყველაფერი. თუმცა ჩვენ მივიღეთ პირობა პროკურატურიდან, რომ გადმოგვეცემა ყველა ის მასალა, რომლის განმოცემის კანონის მიღების, კანონის მოთხოვნის კანონიერი უფლება გვაქვს. ჩვენ მოვითხოვთ ყველაფერს, რაც კანონის მიხედვით გვაქვს. მივიღებთ სხვადასხვა ინფორმაციას, სხვადასხვა მასალას, ეს იქნება ვიდეო მასალა, რომელიც იმ პერიმეტრზე არის კამერებიდან დაფიქსირებული და არსებობს საქმეში. მივიღებთ გარდაცვლილის პირად ნივთებს, მათ შორის პირად კომპიუტერს, ახოთ ყველა იმ მასალას, რომელიც ამოღებული იქნა მისი პირადი სივრციდან, რომელიც აღდგენილი იქნა შემდგომში.
ნახავთ ყოველ არსებობს ეს დნმ-ის მასალა, არსებობს თითის ანაბეჭდები, რომელიც ბაზაშია განთავსებული და რომელიც ეს ბაზა მუდმივად განახლებადია და თუ რამე თავსებადობა იქნება, შემდგომ შესაძლებელია გამოიკვეთონ პირები, რომლებთან მიმართაც რაღაც ინტერესი გვექნება და კითხვები გაჩნდება და ნუ აი რაღაც ამ მიმართულებით უნდა მოძრაოთ. ჩვენი ძალებით აპირებთ. ჩვენი ძალებით, ბუნებრივია, ვინაიდან ვერანაირად ვერ დავალდებულებთ გამოძიებას, გააგრძელოს ეს პროცესები, თუ არ იქნება ჩვენგან მოპოვებული რამე პირველადი ინფორმაცია მაინც საინტერესო, რომელზეც მერე რომლის საფუძველზეც დაიწყება შემდგომი საგამოძიებო მოქმედებები. მაგრამ ფიქრობთ, რომ ეს მასალა იმდენად ცელია და ფიქრობთ, რომ გამოძიებამ ამ ეტაპზე წარსულში ეს მასალა ჯერ უნდა ვერ დაათვალიერა და ვერ გამოიყენა და არ გამოურიცხავთ, ჩვენ უფრო მეტი საინტერესო ვიპოვოთ ამ ყველაფერში. ძალიან მიდი მადლობა ბატონო ზურეთან. მადლობთ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ჩვენ ახლა უსმენდით ეროსი კიწბარიშვილის მასთან, ზურა კიწბარიშვილთან ინტერვიუს. ჩემთან ერთად კი სტუდიაში იმყოფებიან კიწბარიშვილების ოჯახის ადვოკატი იმერებ ჩიქოვანი და იურისტი გიორგი მელაძე. ბატონებო, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონ გიორგი, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. მოვიშვით საკმაოდ ცელი არგუმენტები ბატონ ზურასგან, თუ რატომ არ შეერა მას პროკურატურის ვერსიის და კიდევ რა პასუხგაუცემელი კითხვებია და ასევე თქვენ უსმინეთ პროკურატურის ვერსიასაც, რომელმაც დახურა საქმე, რადგან ჩათვალა, რომ ეს არის თვითმკვლელობა და მათი არეალი, ასე ვთქვათ, ეს აღარ არის ინტერესის. თქვენ როგორც დამკვირვებელს ამ ყველაფრის თუ დაგჭირდათ კითხვები და როგორ შეაფასებდით პროკურატურის ქმედებებს? Ну, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ორი წელი გავიდა ამ საქმიდან და ამ მედიაში გამოჩენის დღიდან ბუნებრივად ჩნდება კითხვები, რადგან ადამიანი იყო ძალიან ცნობილი, დაკავშირებული ძალიან ბევრ საქმესთან, როგორც თვითონაც ხადებდა დღეს ერთ-ერთ ყველაზე ცხელ რუსთავი ორის საქმესთან. დაბუნებრივია, საზოგადოება იქნებოდა ყოველთვის ამ საქმის მიმართ მეტი ინტერესით განწყობილი და მოლოდინიც იყო, რომ რაღაცა ინფორმაცია შეიძლება აქამდე საჯარო სივრცეში გამოჩენილიყო. თუმცა ორი წლის თავზე ჩვენ ხედავთ რაღაც მულტფილმს, რომლითაც პროკურატურა ცდილობს ახსნას, რა ხდება, ესე იგი თავისი სცენარი, რომელსაც ის გაყვა გამოძიების დროს და ხურავს ამ საქმეს, ისე რომ კითხვებს, თუ არსებობდა თუ არა რაიმე კავშირი ან ინტერესი ამ საქმის მაგალითად რუსთავი ორთან, არსებობს თუ არა მასალები, რომლითაც უტყუარი ეჭვი, უბრალოდ უტყუარად არის დასაბუთებული ის გონივრული ეჭვები, რაც მანამდე გაჩნდა ამ საქმეზე და სხვადასხვა მტკიცებულებთან დაკავშირებით ამას პასუხი გაეცა თუ არა. ჯერჯერობით არა მხოლოდ ჩვენ არ ვიცით, არამედ ოჯახმაც, არამედ ოჯახმაც არის პასუხი მათი ასე. ის რაც ჩვენ ვიდეოს ნაწილში ნახეთ, ეს მე მგონი უკვე პირველი 3-4 თვის განმავლობაშიც ჩნდებოდა ხოლმე შიგადაშიგ მედიაში, ეს არის ახალი, იმიტომ რომ ოჯახს ყავდა თავიდანვე თავისი ექსპერტიც, თავიდანვე დაიდო რაღაც ვერსიები და ეს არ არის ძალიან განსხვავებული იმისგან, რაც 2 წლის წინ გამოვიდა მედიაში, ასე რომ პირველი რო ძალიან მნიშვნელოვანია კითხვებზე პასუხი ყოფილიყო გაცემული და მეორე როდის გადაწყვიტა პროკურატურამ ამ ბრიფინგის გაკეთება და როდის გადაწყვიტა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის თქმა, რომ ის აღარ იძიებს ამ საქმეს და თulis რომ აქ დანაშაულის ნიშნები არ არის. მაშინ როდესაც სააპელაციო სასამართლო ცდილობს ძალიან აგრესიულად შეუმოკლოს რუსთავი ორს გასაჩივრების ვადები და მაქსიმალურად ჩქარა სცადოს და ამთავროს აი ეს დავა, რომელიც დღეს მიდის იმედია საშუალებაში, ხო? როგორ აკავშირებთ თქვენ ამ ყველაფერს ერთმანეთთან? არის თქვენი ლოგიკა? ძალიან მარტივი მედია ხერხია შექმნა ინფორმაცია, რომელიც წაიღებს გარკვეულ ინტერესს, მიიზიდავს საზოგადოების და ამით გაანეიტრალო ინტერესი სხვა თემების მიმართ. ეხლა კიწმარიშვილის საქმის დახურვა იყო საკმაოდ მაღალი პროფილის საქმე, რომელიც ნამდვილად მედიის ინტერესს გადაწონი და გადაიზიდავდა თავისკენ და ჩვენ ახლა დღეს ფაქტიურად რუსთავი ორს რომ შემოკლებული აქვს 18 დღით, ყოველ შემთხვევაში მცდელობა იყო რომ სასამართლომ უპრეცედენტო რამ გააკეთა, გაუგზავნა და არა მარტო გაუგზავნა, არამედ როგორც ადვოკატები ამბობენ, აგრესიულად ცდილობდნენ ჩაებარებინათ. ეს კურიერმა გააფორმა როგორც ჩაბარება, ასე თქვა ბატონმა დიმიტრის ადგილზე. ასე შემდეგ, ანუ ასეთ ხერხებს მიმართავენ იმისთვის, რომ ესე იგი რაც შეიძლება მოკლევადებში მოხდეს ამ ყველაფრის გადაჭრა, ბუნებრივად აჩენს კითხვებს, არის თუ არა კავშირი აი ამ ორ მედია ესე
ასეთ მოვლენას შორის. ხო, როგორც მედია მოვლენაზე რო ვიგლაპარაკოთ, არ გვაკლაპარაკი როგორც სამართლებრივი ნაწილზე, იმიტომ რომ შეფასებისთვის საჭიროა მასალებში ჩახედვა და კიდევ ერთხელ მეორე ის რაც გამოქვეყნდა არაფერი განსხვავებული პრინციპში იმისგან არის, რაც ერთი წლის წინ თუ წლინახევრის წინ უკვე ვიცოდით და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, მე მგონი ტელეფონის ნომრებზე იყო აქცენტი გაკეთებული, თუ ოდნავი შეხება მაინც ვინმეს გამოძიებასთან ქონია, ან იცნობდა გამოძიებელს, ან საგამოძიებო პროცესებს, ორი წელი ტელეფონის ნომრების ამოღებას და ვინაობების დადგენას იმ ნომრების პატრონების პრინციპში არ ჭირდება. რაც ერთ-ერთი არგუმენტი იყო, რომ აი ძალიან ბევრი ნომერი ფიქსირდებოდა და ამან წაიღო დრო, ხო? იმდენად მყიფე, იმდენად სუსტი არგუმენტებით არის ეს ყველაფერი ნათქვამი, რომ საღი და გამოცდილების მქონე წესით არამხოლოდ იურისტმა, რომელიც მუშაობს, არამედ ზოგადად აქტიურმა მოქალაქემა წესით ეს ყველაფერი, მისთვის ყველაფერი გაუგებარია და ბუნებრივია, ჩდება კვლავ ძალიან ბევრი ეჭვი და მე ვერ ხვდები ეს რატო კეთდება, რატომ არის ეს ყველაფერი ერთმანეთზე ესე დაწყობილი, იმიტომ რომ წესით სახელმწიფოს პირიქით უნდა ქონდეს ინტერესი ეს ეჭვი თავის მხრიდან მოიხსნას, მაგრამ რასაც ხედავთ არის პირიქით სახელმწიფოს მხრიდან ნაბიჯები, რომელიც ამეჭვებს უფრო ამზადებს. მადლობთ ბატონ გიორგი, დაგებრუნდებით. ბატონო მერა, მე მინდა კითხოთ გამოძიების მიმდინარეობაზე. ბატონი ზურად საუბრობდა, რომ იყო გარკვეული გარემოებები, რომელსაც პროკურატურამ არ მიაქცია სათანადო ყურადღება. ბატონმა გიორგიმაც ახსენა, რომ გაუგებარია ორი წლის განმავლობაში, რატო დასჭირდა გარკვეულ მოქმედებებს. ამდენი დრო პროკურატურის მხრიდან ვერსიაზეც რომ ვისაუბროთ, თავიდან იყო თვითკლუბამდე მიყვანის მუხლი. სხვა ვერსია ოფიციალურად პროკურატურას არც განუხილავს და საბოლოოდ დადგა შედეგი, რომ ჩათვალეს თვითკლუბად. აი ამ ყველაფერზე, მიმდინარეობაზე რომ ვისაუბროთ. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა თქვენთან მოწვევისათვის. რაც შეიძლება უშუალოდ კვალიფიკაციას, შესაძლებელია კვალიფიკაცია იყოს თავიდანვე პირობითად თვითკლუბამდე მიყვანა, თუმცა ამ შემთხვევაში გამოძიებამ არ უნდა დატოვოს კითხვები. როდესაც იღებ გადაწყვეტილებას და მიდიხარ გარკვეულ დასკვნამდე, რომ თურმე აქ ყოფილა მხოლოდ თვითკლუბა, მაშინ რა თქმა უნდა ყველა კითხვას მაქსიმალურად გაცემული უნდა ქონდეს პასუხი და მხოლოდ ამის შემდეგ შესაძლებელია ასეთი პროცედურის ჩატარება. სამართლებრივად ჩვენ რაც ვიხილეთ ამ შემთხვევაში, რაც მოვისმენთ შემდგომში, გამოსვლები იყო, გამარტებები იყო პროკურატურის წარმომადგენლის მხრიდან, ეს არ არის სამართლებრივად დამაჯერებელი ვერსია. ეს არ არის ის ერთობლიობა, რაც აუცილებელია სისხლის სამართლის საქმის შეწყვეტისათვის. აი რატომ მაყურებელს რო აუხსნათ? ძალიან მარტივად. კითხვის ნიშნები არ უნდა არსებობდეს, იგივე არ უნდა ისაუბროს პროკურატურის წარმომადგენელმა თუ გინდ კატეგორიულად, რომ თურმე, რაც გუშინ მოვისმინე პირადად, სასხლეთზე ყოფილა გარდაცვლილი ერუსი კიცმარიშვილის გენეტიკური პროფილი. მაშინ, როდესაც ექსპერტი პირდაპირ უთითებს დასკვნაში, რომ არა გამორიცხული იყოს ერუსი კიცმარიშვილის გენეტიკური პროფილი. ანუ ექსპერტი კვლევების შედეგად მივიდა ამ დასკვნამდე. ანუ, როდესაც საუბარია არა გამორიცხული, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის ვარაუდი და არა კატეგორიულად ნათქვამი. მაგალითად, ლულაზე საუბარია, რომ კატეგორიულად არის გენეტიკური პროფილი გარდაცვლილის, თუმცა აქ ამ შემთხვევაში სასხლეთზე ექსპერტი არ არის კატეგორიული. ჩვენ ვისმენთ საწინააღმდეგო განცხადებას პრაქტიკულად, რაც რა თქმა უნდა მიუღებელია, რა თქმა უნდა არ შეიძლება, ხა მარტივი მაგალითი რო ვთქვათ, დაითანხმო, აღნიშნოს ვინაიდან რასაც ხედავ, რომ თეთრია, არ შეიძლება დაიჯერო, რომ შავი. ამაზე აქ ძალიან მარტივად რო ვთქვათ საუბარი. კიდევ რა გარემოებებია, რასაც თქვენ გამოყოფთით? კი ბატონო, იგივე სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, ეს არის დაზიანებები, რომელიც ამ შემთხვევაში ქონდა მტევანზე ბატონ ერუსი კიცმარიშვილს, სადაც ექსპერტი პირდაპირ მიუთითებს, რომ აღნიშნული დაზიანება, ანუ კატეგორიულია, გარდაცვლილს მიღებული აქვს სიკვდილამდე წინა უახლოეს პერიოდში.
ასევე სის ჩაქცევები თავის ქალას რბილ გარსებში, რომლებიც ასევე მიღებულია და აქაც კატეგორიულია ექსპერტი, რომ ეს დაზიანებები წარმოქმნილია სიკვდილამდე წინა უახლოეს პერიოდში. სვათაშორის ვისმენთ გარკვეულ მოსაზრებებს აღნიშნულთან დაკავშირებით, ჩვენ მივიჩნევთ, რომ გვინახავს დასკვნები ძალიან ბევრი მათ შორის და შესაბამისად, როდესაც ასეთი რამ არის გამოყოფილი დასკვნაში, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაინტერესდეს აღნიშნულით. გამოძიებამ აღნიშნულზე ყურადღება უნდა გაამახვილოს. პირველ რიგში ნაჭნევის თემა, საიდან, რა ვითარებაში, როგორ. მეორე, ამ სის ჩაქცევების თემა, რატომ წერს ასე ექსპერტი, რა გარემოებებმა მიიყვანა ექსპერტი ამ დასკვნამდე, მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც სისხლის სამართლის საქმის მასალებით, რასაც ჩვენ გავიცანით, რაც გაგვაცნეს, არიკვეთებოდა გარდაცვლილის მხრიდან რაიმე სახის კონფლიქტი ვინმესთან, ამ ფიზიკური შეხლა შემოხლა მთელი იმ დღის განმავლობაში. ჩვენ თუ ქონდათ პროკურატურასთან გამომძიებლებთან კომუნიკაცია იგივე ამ საკითხებზე, ამ ორი წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი ხანია გამოდიოდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ქონდა კომუნიკაცია გამოძიებასთან. რას პასუხობდნენ ამ ყველაფერზე? გეტყვით, ჩვენ მაგალითისთვის საუბარია ანძებზე, ესეც სამწუხარო რეალობა, როდესაც ამოღებულ იქნა ბატონი ეროსის დეტალური ამონაბეჭდი, ანუ სატელეფონო ზარების დეტალური ამონაბეჭდი, მოიხსენება საზოგადოებას, რომ ასევე ხდება ანძების შესწავლა. აღნიშნული ტელეფონი სად მდებარეობს, სად მოძრაობს და ასე და ასე შემდეგ. ჩვენ გამოძიების წინაშე დავაყენეთ საკითხი, რომ ასევე იმ ანძებიდან, სადაც ჩანს ამ სატელეფონო ამონაწერი, სადაც მოძრავა ამ ადამიანმა, ამოღებულიყო სატელეფონო ნომრები. რატომ უნდა ყოფილიყო ეს ამოღებული და რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი? როდესაც გამოძიება იწყება კონკრეტულ ფაქტზე, გამოძიება ორივე ვერსია ამ შემთხვევაში, მკვლელობა და თუგინთ თვითმკვლელობამდეც მიყვანაც და მესამე ვერსიაც თვითმკვლელობა, სამივე მიმართულებით უნდა იმუშაოს. შესაბამისად, დღის განმავლობაში ხომ არ ფიქსირდებოდა ისეთი რისთვის იყო საჭირო ისეთი სატელეფონო ნომერი, ან ისეთი კავშირები, ხომ არ უთვალთვალებდა ამ ადამიანს ვინმე, ხომ არ ხდებოდა პირობითად, ხომ არ ფიქსირდებოდა ერთ ანძაზე მსგავსი ნომრები, პირის გადაადგილების შემთხვევაში იგივე ნომერი, ანუ რაიმე საეჭვო გარემოების დასადგენად, თუ ასეთი რამ იქნებოდა. სამწუხაროდ ჩვენ ამ პოზიციას არ იზიარებდნენ, ეს იყო მოტივი, რომ მილიონი ნომერი შეიძლება იყოს და მილიონი ნომრის შესწავლა თურმე წარმოუდგენელია. საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ამ შემთხვევაში, როგორც იქნა, დაგვთანხმდნენ, ამოღებულ იქნა ეს ნომრები, მაგრამ დაახლოებით წელიწადი ველოდებოდით პასუხს, რა იქნებოდა ამ კონკრეტული მიმართულებით, ანძებთან დაკავშირებით. მივიღეთ პასუხი გუშინ, რომ რაიმე სახის თანადამთხვევები, საეჭვო გარემოებები თურმე გამოვლენილი არ ყოფილა. ამას ატარებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო საგამოძიებო ორგანოს გამარტებით. რა თქმა უნდა, ჩვენ დავინტერესდით, რომ მათი პასუხი გვენახა, რაზედაც გვითხრეს უარი, რომ ეს არის პერსონალური მონაცემები, გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ ჩვენება, რომელიც ჩვენებები, უფრო სწორად, რომლებიც ჩვენ წავიკითხეთ, იქაც პერსონალური მონაცემებია: სახელი, გვარი, პირადი ნომერი, თუ გინდ ტელეფონის ნომერი, მისამართი, ეს ყველაფერი პირის მაიდენტიფიცირებელი მონაცემებია. უბრალოდ განსხვავება ნამდვილად არ არის, ხო? ტელეფონი ვის სახელზეა და ვის დაურეკა პირობითად თუ რაღაც. თქვენთვის საინტერესო არც იქნებოდა ვის სახელზე და ნომერი განსხვავება. ამ შემთხვევაში პასუხი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენთვის საინტერესო. სამწუხაროდ ჩვენ ამ მოტივით გვეთქვა უარი, რაც მივიჩნევთ, რომ სამართლებრივად არ არის სწორი გადაწყვეტილება. რატო?
იმიტომ რომ თუ მაძლევს საშუალებას გავიცნო საქმის მასალებს, მაშინ უნდა გამაცნო საქმის მასალები, მათ შორის გაცნობის ქვეშ იგულისხმება და გამოძიება ისეთი რამეა პერსონალური მონაცემები, ჩვენ გვინდა არ გვინდა, ნახავთ ამ მონაცემებს. შესაბამისად, ეს არგუმენტი ნამდვილად არ იყო ის არგუმენტი მყარი, რომლითაც ჩვენ დაგვაკმაყოფილდებოდით. იგივე ნაწილაკების თემა, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ ტანსაცმლის ნაწილაკებს გულისხმობ. ტანსაცმლის ნაწილაკებს გულისხმობ, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ აგერ მხოლოდ მხოლოდ გადაცვლის ტანსაცმლის ნაწილაკები ამოვიდა, აქაც ძალიან საეჭო გარემოება იყო. ექსპერტიზის დასკვნით გამოდიოდა, რომ ავტომანქანაში ყველგან იყო რატომღაც ბატონი ეროსის პიჯაკის ბოჭკოები, ყველგან აბსოლუტურად, და არ იყო პირობითად მისი მაისურის, მისი შარლის ბოჭკოები, ან სხვა პირთა, სხვა ადამიანთა ბოჭკოები, რომლები წინა დღით პირობითად რო ავიღოთ იყვნენ მასთან. ვინაიდან მათი ბოჭკოებიც იყო, მათ ტანსაცმლის ბოჭკოებიც იყო შესავლილი. რატო ასაეჭო? გამოძების მასალებით არის დადგენილი საათ დადო ამ ადამიანმა პიჯაკ. ეს ვიდეოში დიანასთან, როდესაც ჯდება ბატონი ეროსი ავტომანქანაში, ჩანს, რომ ის უკანას ავარძელზე დებს პიჯაკს. შესაბამისად, ამის შემდეგ მიემართება, შემდგომში უკვე პიჯაკ ჩაცმულია, მაგრამ ის რომ არავის მიკრონაწილაკი არ აღმოჩნდა და პლუს ამას ყველგან რატომღაც ეს პიჯაკი ფიგურირებს, რა თქმა უნდა კითხვის ნიშანს სვამს ზოგადად ექსპერტიზასთან მიმართებაში. ცოტა ალოგიკურიც არის აღნიშნული მოცემულობა ჩვენთვის. მადლობთ ბატონო, მერე დაგიბრუნდებით. ბატონ გიორგი, თქვენ მინდა გკითხოთ ასევე მოტივის ნაწილზე. პროკურატურა მისაუბრა მოტივზეც. დაასახელა ფინანსური პრობლემები, დიდი ვალი, ასეულათასობით ვალზე არის საუბარი. თუ არის თქვენთვის დამაჯერებელი ეს, იმიტომ რომ იგივე უსმინეთ ჩვენ მის ძმას, ასევე ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი მისი ქონებრივი მდგომარეობის შესახებაც, ის ფლობდა არაერთ უძრავ ქონებას და ოჯახი თვლის, რომ მას არ ჰქონდა იმხელა ვალი, რომლის გადახდასაც ის ვერ შეძლებდა. ამავდროულად ისინი საუბრობენ, რომ მის საზოგადოებრივ პოლიტიკურ აქტივობას შეიძლება უკავშირდებოდეს მისი ძმის აზრით შეკვეთილი მკვლელობა. თქვენ როგორ უყურებთ ამ ყველაფერს? Ну, რა ვიცი, ჩემი აზრით ესეც ძალიან აი ტიპური ესეთი მოტივი აღებული, რომელიც შეიძლება ყველა შემთხვევაში მოიყვანო და ყოველთვის ჩათვალო, რომ მართალი ხარ, ანუ რაღაცა არნაირი განსაკუთრებული ფანტაზია ამაში არ დევს და კონდეს მოლოდინი, რომ ადამიანებმა ეს უნდა დაიჯერონ, რომ ადამიანები ვალის გამო თავს იკლავენ, რაც მართალია, ხდება ასე, ადამიანები ვალისთვის თავს იკლავენ, მაგრამ ეს ხო ყველა შემთხვევაში ასე არ არის. ანუ ჩვენ რასაც ვადევნებდით ამ პიროვნების კარიერას თვალს, მუდმივად ფიგურირებდა გარკვეული ფინანსური ურთიერთობები, მუდმივად ხან ვალი ჰქონდა ხოლმე, ხან მისი ვალი ჰქონდათ ხოლმე. ანუ ეს ადამიანი ძალიან აქტიურად იყო ჩართული სხვადასხვა ტიპის ფინანსურ ესეთ ოპერაციებში და მათ შორის კრიზისულ პირობებშიც კი, ვთქვათ, ყოველთვის ცდილობდა რაღაც აქტიური ყოფილიყო, ხო, სადაც მაჟორიტარობას აპირებდა დეპუტატის, ვთქვათ, მანდატი, იქით რუსთავი ორის თემაზე ჰქონდა თავისი პოზიცია და ამბობდა, რომ რუსთავი ორის საქმე მის გარეშე არ უნდა გადაწყვეტილიყო და ვერ გადაწყდებოდა. ანუ ეს იყო ძალიან აქტიური ადამიანი. აი ამაზე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ის იქნებოდა დღეს, ყველას ვსაუბრობთ დღეს რუსთავი ორზე და ის იქნებოდა მთავარი მოწმე. ნამდვილად. ნამდვილად იქნებოდა, იმიტომ რომ მას შეეძლო, ის იყო ადამიანი, რომელიც ლაპარაკობდა პირადად ყველა იმ ადამიანთან, რომელიც დღეს გამოდის და რაღაც ვერსიებს ამბობს და სავარაუდოდ იმ ოთახში, სადაც რაღაც მოლაპარაკებები იყვნენ, ერთი ადამიანით ნაკლები ხო დღეს. ხსენებდა ასევე ბიზინა ივანიშვილის სახელს. კი, ეს არის ეროსი კისმარიშვილი, ვინც აკლია ახლა აი ამ საქმის განხილვას, იმიტომ რომ ბევრი ასეთი საქმე წყდება პირად მოლაპარაკებში და ეროსი კისმარიშვილი ყველაფერში სავარაუდოდ იყო ჩართული. ამიტომაც ამბობდა ის, რომ მას შეეძლო ძალიან თამამად ელაპარაკა ყველაფერზე და მის გარეშე ვერავინ ვერაფერს ვერ იტყოდა, იმიტომ რომ ამ ყველაფერი იცოდა. და ბუნებრივიც არის, რომ ეცოდინებოდა, იმიტომ რომ ის თავიდან, არ ვიცი, 94 წლიდან არის თუ 15 წლიდან რუსთავი როდესაც დაიწყო, ესე იგი თავიდან იყო ამ ყველაფერში და მონაწილე, ხო? ეს ერთი. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს თანხა, რაც იყო დასახელებული და თუნდაც 10-ჯერ მეტი ყოფილიყო დასახელებული,
არ გამოდგებოდა იმის მაგალითად, არ გამოდგება და ვერ იქნება ადამიანისთვის, რომელიც თვალსადენებს საქართველოს პოლიტიკურ პროცესებს, დამაჯერებელი რომ შეიძლება აქ თანხის ამბავი ყოფილიყო. მითუმეტეს რაღაცა ბოლტის თემაზე იყო ლაპარაკი ლიფტის მოლოდინში, რომ ადამიანში აჩვენებდნენ, ვიდეოში აჩვენებდნენ, რომ აი ნერვიულობს, იმიტომ რომ ლიფტს ელოდება და ბოლტას ცემს, ხო? ან ესეც იმდენად გაშარჯებული იყო უკვე საზოგადოების თვალში ეს ყველაფერი, რომ მე მგონი ეს ყველაფერი არის ძალიან უნიჭოდ და ნაჩქარევად გაკეთებული. ნაჩქარევი ალბათ ხმაღალინა თქვა, იმიტომ რომ ორი წელია იგი. ნაჩქარევად გაკეთებულია ეს განცხადებები, ნაჩქარევად მომზადებულია ეს პოზიცია, იმიტომ რომ არის ცდელობა, რომ ძალიან სწრაფად დამთავრდეს რუსთავი ორის ამბავი, იმიტომ რომ მოდის არჩევნები, ძალიან ცხელი არჩევნები და დარწმუნებული ვარ, რომ არავინ აღარ გზნობს თავს მყარად ხელისუფლების ნაწილში ამ არჩევნებთან მიმართებაში და ძალიან რთული ბრძოლა არის ამ ყველაფერზე. ამიტომაც ამ პრესკონფერენციას ნამდვილად ეწყო, მიუხედავად ორი წლის ძიებისა, ნამდვილად ეწყობოდა ის, რომ ეს ყველაფერი რამდენიმე დღის წინ არის მომზადებული. მადლობთ ბატონო გიორგი. ბატონო მერა, თქვენც მინდა კითხოთ ამ მოტივის ნაწილზე. ამ პროცესებში თქვენ ჩართული ყავით, ექსპერიმენტები ჩატარდა არაერთი და დარწმუნებული ვარ, თქვენც გაქვთ რაღაც ვერსია ოჯახის წარმომადგენელს ბატონ ზურასაც უსმინეთ. რა სიტყვით მოტივის ნაწილზე? მოტივთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ განცხადება პროკურორის, რომ და ერთ-ერთ აღზე ყოფილა თვითონ უთქვია, რომ თურმე მოტივი ეს იყო. შემდგომში რაც მე მოვისმინე პირადად, ფაქტის კონსტანტირებას ვახდენო აქო, თორემ ესო მოტივი არ არისო და ამ დროს თუ გადავავლებთ ამ განცხადებას თავს, ეს არის მინიშნება, თუ პირდაპირ არ წერია, რომ მოტივი იყო პირობითად თვითმკვლელობის ფინანსური. ეგრე გამოვიდა ამ განცხადებაში. ხო, საბოლოო ჯამში მინიშნება მიუჩნევ, რომ ამ შემთხვევაში მინიშნება გარკვეულწილად არის, როდესაც გაუარესებულ ფინანსურ მდგომარეობაზე საუბრობენ ამ შემთხვევაში. თანაც გამოაქვეყნეს პროკურატურის ვებგვერდზე არის კონკრეტული დოკუმენტი, ეს არის კონკრეტულ პირთა მიერ დაანგარიშებული შემოსავლები, ბრუნვები და ასე შემდეგ. ნამდვილად პირადად ჩემთვის წარმოუდგენელია ადამიანი, რომელსაც შეუძლია $3 მილიონამდე დაახლოებით, ეს არის დოკუმენტში ასახული, შენატანის სახით გააკეთოს კონკრეტულ ანგარიშზე, შეეშინებინა გარკვეულ იმ ვალდებულებებს, რაც გამოიკვეთა ამ შემთხვევაში ამ საქმის მასალებში. ასევე საუბარია მანჰეტენზე არსებულ ბინაზე. 2013 წლის მდგომარეობით ჯერ ერთი საქმის მასალებში არის ასეთი რამ: გამოძიება არ მიმართავს ოფიციალურად სხვა სახელმწიფოს, რომ ქონებასთან დაკავშირებით, ეს არის საიტიდან მოპოვებული ინფორმაცია, ანუ დათვალიერდა კონკრეტული ვებგვერდი, სადაც მოცემული იყო კონკრეტული ინფორმაცია და თუ ეს ინფორმაცია პირობითად სანდუა გამოძიებისათვის ვებგვერდზე, უცხოენოვან გაურკვეველი წარმოშობის ვებგვერდზე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რატომ უნდა დაუჯერო ამ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია, ცოტა გაურკვეველია, მაგრამ თუ დაუჯერებთ, 2013 წელს უბრალოდ თვე არ მახსოვს, ამ ქონების გაყიდვით მიღებულია შემოსავალი 2,277,000, ეს სწორად თუ მახსოვს, მილიონი დოლარი. ანუ 2,3 მილიონამდე დოლარი, ეს არ არის პატარა თანხა დამეთანხმებით ამაში. შესაბამისად, ყველას მოიხსენება, რომ ბატონი ეროსი საკმაოდ აქტიური ადამიანი იყო მის ცხოვრებაში და არ ამგონია, რომ რაღაც ფინანსური პრობლემები იყო ის რაღაც მამოძრავებელი ძალა, რომ ამ ადამიანს გარკვეულწილად ეს ჩაედინა. მითუმეტეს, როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოძიებისვე წარმოებული მასალებით არსებობს საკმაოდ კითხვები და გამოძიება მხოლოდ და მხოლოდ წყდება მაშინ, როდესაც კითხვები საერთოდ არ იარსებებს, არ უნდა დარჩეს ეს კითხვები. თუმცა სამწუხაროდ ეს არის რეალობა, როდესაც ჩვენ გვაქვს ეს კითხვები და ჩვენ წარმოუდგენელია სამართლებრივად გავიზიაროთ წარმოუდგენელი ეს სამართლებრივი პოზიცია.
მადლობს ბატონ მერე, ბატონ გიორგი, ამას თუ დაამატებთ მოკლედ და ამით დავასრულებთ. ხო, მე მგონი ჩვენ ძალიან რთულ დღეში ვართ და მე მგონი ამის გააზრებაც საკმარისად არ ხდება, იმიტომ რომ პოლიტიკური მკვლელობა არის ძალიან რთული რამ, თავიდანვე შეფასდა ეს ამბავი პოტენციურ პოლიტიკურ მკვლელობად, ბუნებრივია რომ უნდა დავრჩეთ მაინც რაღაცა ესე ფარგლებში რომ დაუშვათ და ყველაფერი და ამიტომ ვენდოთ გამოძიებას და დღეს აღმოაჩინეთ რომ გამოძიება პირდაპირ ესეთ ხისტ პოზიციას აფიქსირებს და ძალიან სუსტად დასაბუთებულს, ამიტომ ეს არამხოლოდ ჩვენი ქართული საზოგადოების თვალში, არამედ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ზოგადად საქართველოში მიმდინარე პროცესებსაც ძალიან ცუდ ჭრილში წარმოაჩენს, მაგრამ აი ეს არის ის რეალობა, სადაც ვართ და რუსთავიორის თემას აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ, არამხოლოდ ეს თემა, არამედ კიდევ რამდენიმე შეიძლება ასეთი სურპრიზი შემოგთავაზოს თავრობამ და განსაკუთრებით ისეთ პირობებში, როდესაც უზენაეს საქმეში გახდება საქმე განსახილველი, საკონსტიტუციო სასამართლოში იქნება ამ საქმის განხილვა. ეს მე მგონი იყო ერთი მცდელობა ყურადღების გადატანის, არ ვიცი რამდენად წარმატებული, მე მგონი საკმაოდ წარუმატებელი და პირიქით შეატრიალა ისრები კიდევ ერთხელ თავრობისკენ, სადაც თავიდანვე იყო ეჭები მიმართული, რომ ამ საქმეში ეს საქმე არისო ჩვეულებრივი საქმე. და ამ განცხადებამ დაადასტურა ეს ყველაფერი. მადლობთ ბატონებო სტუმრობისთვის. ამით გადაცემის ეს ნაწილი დასრულებულია. ბოლო ნაწილში თქვენ სვანტე კორნელთან თამარ ჩერგოლიშვილის ინტერვიუს მოუსმენთ, მათ საქართველოსა და რეგიონში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებზე ისაუბრეს. სვანტე კორნელი აგვისტოს ომის შესახებ ერთ-ერთი საუკეთესო წიგნის ავტორია, არ გადართოთ წინ საინტერესო ინტერვიუ გელით. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ თქვენს რთულ გრაფიკში ტაბულასთან სასაუბროთ. ამჯერად რატომ სტუმრობთ საქართველოს? So this week we're holding the fourth KAMKA conference. კამკას მეოთხე კონფერენციაზე ჩამოვედი, რომელსაც დონალდ რამსფელდის ფონდი აფინანსებს, იმ ორგანიზაციასთან ერთად, რომელსაც მე წარმოვადგენ, ცენტრალური აზიისა და კავკასიის ინსტიტუტი. ეს კონფერენცია ძირითადად თავს ახალგაზრდა ლიდერებსა და ბიზნესმენებს უყრის ცენტრალური აზიიდან და კავკასიიდან. ბევრ თემას განვიხილავთ: მსოფლიოში არეულობაა, ყველა შეშფოთებულია იმ არასტაბილურობით, როგორც ჩრდილოეთში, ისე სამხრეთში, ასევე გაურკვევლობით ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში. Yeah, well, elections are coming in Georgia and საქართველოს არჩევნები ახლოვდება. ახლახან NDI-ის მისიამ შეფასა წინასაარჩევნოდ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა. მათ სამი ძირითადი პრობლემა გამოყვეს. ბოლო წლებია საერთაშორისო საზოგადოებაც სწორედ ამ პრობლემებზე მიუთითებს. პრობლემები, რომლებიც დაკავშირებულია არაფორმალურ მართლობასთან, პოლიტიკურ ძალადობასთან და შერჩევით მართლმსაჯულებასთან. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაიგოს რა მნიშვნელობისაა სამართლიანი არჩევნები საქართველოს მომავლისათვის? Future is. Well, I think always in countries in transition such as Georgia where you are trying to consolidate the საქართველოსთვის ისევე როგორც სხვა გარდამავალ ეტაპზე მყოფი ქვეყნებისთვის, რომლებიც კონსოლიდირებული დემოკრატიის აშენებას ცდილობენ, მნიშვნელოვანია საერთაშორისო საზოგადოების ინტერესი და ჩართულობა ამ პროცესში. ყურადღების მიქცევა დღეს პრობლემურია, მსოფლიოში ბევრი პრობლემაა, მათთან შედარებით საქართველოს პრობლემები დიდი არ ჩანს. ერთი შეხედვით შეიძლება ისე ჩანდეს, რომ საქართველოში ყველაფერი მეტნაკლებად კარგადაა. როცა რეალობას უკეთ დააკვირდები, ნახავ რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც შეიძლება ჩანდეს. კიდევ ერთი პრობლემა დასავლეთის ნაკლები ჩართულობა, გაუცხოება ამ რეგიონის უსაფრთხოებაში. არამარტო საქართველოში, თითქმის ყველგან თავრობები უფრო ნაკლებს უსმენენ იმას, თუ რა სიტყვის დასავლეთი. რაღაც მსგავს ხედავთ საქართველოშიც. And I think we're seeing some of that happening in Georgia as well. Yeah, well, you just mentioned this engagement, so this brings me to an issue. თქვენ გაუცხოება ახსენეთ, აკრუსული პროპაგანდის თემა მახსენდება. პრორუსული განწყობები საქართველოში იზრდება. თუ კვლევებს დავაკვირდებით, და ვინახავთ რომ იმ ადამიანების რაოდენობა რომლებიც ფიქრობენ რომ რუსეთთან კარგი ურთიერთობის სანაცვლოდ საქართველოს უარი უნდა თქვას ევროინტეგრაციაზე, ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით 10%-ითაა გაზრდილი. შთამბეჭდავი ზრდა. ეს შეიძლება რუსული პროპაგანდის წარმატებასთან იყოს დაკავშირებული. პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი მესიჯი კი ისაა რომ ვლადიმერ პუტინი დაუმარცხებელია, ის იღებს ყველაფერს რაც უნდა. ვიცით რომ ის ცუდია, მაგრამ ასეთია რეალობა. რამდენად მართალია ეს წარმოდგენა? რამდენად დამარცხებადია პუტინი? How close to reality this sort of perception is Putin unbeatable?
Because it works here. I think there is a lot of Russian propaganda that makes him look unbeatable. If you look at reality. Რუსული პროპაგანდა ამის დამტკიცებას ცდილობს, მაგრამ რეალობა განსხვავებულია. ის რაც საქართველოში მოხდა 2008 წელს და რაც უკრაინაში განმეორდა 6 წლის შემდეგ, სწორედ მისი სისუსტის ნიშანია. პუტინი სამხრეთ ოსეთითა და აფხაზეთით არაა დაინტერესებული, მას საქართველო აინტერესებს. საქართველოს ამ ტერიტორიების ანექსია იმის მანიშნებელია, რომ მან საქართველო მეტნაკლებად დაკარგა. იგივე მოხდა უკრაინაში, რუსეთის მიზანი მთელი უკრაინის ევრაზიულ კავშირში ინტეგრაცია იყო, არა მხოლოდ ყირიმისა და დონბასის მიერთება. სამხედრო მოქმედებები ყირიმსა და დონბასში მას შემდეგ დაიწყო, რაც რუსეთმა უკრაინა დაკარგა. პუტინი არა მარტო დამარცხებადი, არამედ თუ დასავლეთის პოლიტიკის სისუსტეს დავაკვირდებით ბოლო 8 წლის მანძილზე, განსაკუთრებით ობამას პირობებში, ნახავთ, რომ პუტინს ბევრისთვის არ მიუღწევია. მან დიდი ზარალი გამოიწვია, ხშირად შეუქცევადიც, მაგრამ ბევრისთვის არ მიუღწევია. But he hasn't achieved very much at all. Well, yesterday I was looking through გუშინჩემს ფოტო არქივს ვათვალიერებდი და ვიპოვე ფოტოები დემონსტრაციიდან, რომელიც ვაშინგტონში რუსეთის საელჩოსთან გამართა 2008 წელს, აგვისტოს ომის დროს. იქ ეჭირათ პოსტერები, რომელზეც რუსული დათვი იყო გამოსახული და ზეგ ეწერა: „სამთრის ძილი მორჩა, ვინ არის შემდეგი? საქართველოს შემდეგ ჩვენ ვნახეთ ომი უკრაინაში. თუ ხედავთ კორელაციას აგვისტოს ომზე დასავლეთის რეაქციასა და შემდეგ უკრაინაში მომხდარ შორის, ხომ არ ფიქრობთ, რომ სათანადოდ ვერ შეფასდა რუსული საფრთხე? Underestimated during Georgia Russian invasion. Yes, of course. I mean, I think it's also interesting to see how რასაკურველია, ისიც საინტერესოა, როგორ გადაიწერა აგვისტოს ომის ისტორია უკრაინის მოვლენების შემდეგ. ბევრი ევროპელი პოლიტიკოსი, მათ შორის რუსული პროპაგანდის გავლენით, ამ მოვლენებში საქართველოს ადანაშაულებდა. უკრაინის მერე ამას აღარ ამობენ ხოლმე. უკრაინა მაჩვენა ანალოგი აგვისტოს ომის. ამის მერე გადახედა ზოგმა თავის წარმოდგენებს აგვისტოს ომზე, თუმცა ეს საქართველოსთვის ძალიან დაგვიანებული იყო. სამაგიეროდ ახლა რუსეთის წინააღმდეგ სანქციები 2 წელზე მეტია გრძელდება, რამაც გამაკვირვა. საქართველოსთან ომის შემდეგაც ეს მხოლოდ რამდენიმე თვეს გაგრძელდა, სანამ ნორმალიზაცია დაიწყო. ეს შუენმა ფინანსურმა კრიზისმაც განაპირობა. ახლაც არიან ევროპაში სანქციების შერბილების მომხრეები, მაგალითად ბატონი შტაინმაიერი, მაგრამ ახლა უკეთ გვესმის, რომ რუსეთი მთელი საერთაშორისო საზოგადოების პრობლემაა და არა მხოლოდ უკრაინის, ანამ რეგიონის. Community not just for Ukraine or Eastern Europe or this part of the world. Another pillar of Russian propaganda that's quite რუსული პროპაგანდის კიდევ ერთი საყრდენი არის იდეა, რომ თითქოს რუსეთი არის ტრადიციების დამცველი, მაშინ როდესაც დასავლეთი ამორალურია. თითქოს ისინი ცდილობენ ჩვენი კაცები გახადონ გეი და ერთმანეთს დააქორწინონ და ასე შემდეგ. მე რაც მაღელვებს ისაა, რომ ამ წინასაარჩევნო პროცესში შეიძლება რუსულ ნარატივში მოექცეთ მთავრობის მცდელობების გამო. პრემიერ კვირიკაშვილის ინიციატივაა და ივანიშვილმაც დაუჭირა მხარი. აპირებენ რეფერენდუმი ჩაატარონ ქორწინების დეფინიციაზე კონსტიტუციაში. ქორწინების დეფინიცია ისედაც გვაქვს სამოქალაქო კანონმდებლობაში. ისინი საკითხს აყენებენ, რომ გამოიყენონ საკუთარი პოლიტიკური რიტორიკისათვის. თუ ხედავთ საფრთხეს ასეთი რეფერენდუმის ჩატარებაში. Yes, of course. I mean, such a referendum will be used by the forces in Europe. რასაკურველია, ასეთ რეფერენდუმს ევროპაში გამოიყენებენ ძალები, რომელთაც უნდა საქართველოს ინტეგრაციის შენელება ევროკავშირსა და ნატოში. ვფიქრობ, ჩვენ სხვა პრობლემებთანაც გვაქვს საქმე. სოციალური ნორმები ძალიან სწრაფად შეიცვალა ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკაში. ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით, ისე სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი ჩვენ საზოგადოებებშიც არსებულა წინააღმდეგობა. ხედავთ პოპულისტური პარტიების ზრდას ევროპაში, რომლებსაც პუტინი მოსწონთ ნაწილობრივ მისი საზოგადოებრივი ღირებულებების გამო. ეს პროპაგანდაცაა და ამავდროულად პასუხობს რეალობასაც საზოგადოების ნაწილში. ღირებულებების ლიბერალიზებას დრო სჭირდება, ამიტომ სიფრთხილეა საჭირო, რომ არ ჩავერიოთ და კანონების მიღება არ დაბაძალოთ, რასაც არც ვაკეთებთ, მაგრამ უნდა ავხსნათ კარგად, რას ვაკეთებთ, როდესაც საქმე კულტურულ ტრადიციებს ეხება. საქართველოში და სხვა მსგავს ქვეყნებში ბოლომდე მაინც არაა გააზრებული, რა არის ევროკავშირი და რას ნიშნავს მასთან ასოცირება. თუ წახვალთ მართლმადიდებელ ქვეყნებში, მაგალითად რუმინეთში ან ბულგარეთში, რომლებიც ევროკავშირის წევრები არიან, ასევე საბერძნეთში, ვერ ნახავთ დაძალებულ ცვლილებებს, რომელიმე მიმართულებით. ამიტომაც ევროკავშირმა უკეთ უნდა ახსნას, რას აკეთებს. Societies have been forced in one or another direction. And therefore the EU has to do a much better job at explaining what it is doing. Talking about the EU, well, Angela Merkel recently like when ევროკავშირზე ვსაუბრობთ და ამასთანაც, როცა ანგელა მერკელმა ბრიფინგი გამართა საქართველოს პრემიერთან ერთად, გარკვეულწილად მიუთითა, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გადადება მიგრაციასთან დაკავშირებულ შიშებს უკავშირდება
ხდება და მან ხაზი გაუსვა პოლიტიკური თავშესაფრის სტატუსის მაძიებლის საკითხს. ჩვეულებრივ ევროკავშირი გვეუბნებოდა, რომ ვიზა ლიბერალიზაცია ტექნიკურ საკითხებთანაა დაკავშირებული და შიდა პოლიტიკას არ ეხება, მაგრამ მერკელმა პოლიტიკური თავშესაფრის სტატუსის მაძიებლის შესაძლო ზრდა გამოყო. თქვენ როგორ გაიგეთ ეს? Too many, like let's say, people asking for political asylum. I mean, how do you read that comment? I don't know really if we can take that seriously, frankly. I think there are many. მე ამას სერიოზულად არ მივიღებდი, ბევრი სხვა რამ ხდება, მაგალითად გარკვეულ წრეებში ცდილობენ ყურადღება მიაპყრონ ევროპაში ორგანიზებული დანაშაულის წრეების კავშირ საქართველოსთან. თუმცა ეს ადამიანები უფრო მეტად რუსები არიან და რუსეთთან აქვთ კავშირი და არა საქართველოსთან. თუმცა ამ საკითხს იყენებენ მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციის წინააღმდეგ. კიდევ ერთი საკითხი და რაც თქვით, მახსენებს თურქეთის მიმართ დამოკიდებულებას ევროკავშირის მხრიდან. ის არის მზარდად ისლამისტური და ავტორიტარული რული ქვეყანა, მაგრამ პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მასსა და ევროკავშირის შორის არსებობს შეთანხმება, რომელიც აიგნორებს ყველა პრობლემას და აბრუნებს თურქეთს ევროკავშირისკენ გარკვეულ გზაზე. ეს არ ეფუძნება ღირებულებებს და რეალობას, ეს ეფუძნება პანიკას ზოგიერთ ევროპელ პოლიტიკოსში და ეს ასუსტებს ევროკავშირს. Legitimacy of the EU as a normative values driven organization. Thank you. Well, I'm sure you've heard about the decision of the European Court of Human Rights regarding. დარწმუნებული ვარ, იცით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ ვანო მერაბიშვილის საქმეზე. სასამართლომ დაადგინა 18 მუხლის დარღვევა, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი დაკავებისას ჰქონდათ სხვა ფარული მოტივები. სულ 7 საქმეზე დაუდგენია სასამართლოს 18 მუხლის დარღვევა. პუტინის, იანუკოვიჩის და ალიევის მთავრობებზეა საუბარი. რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს საქართველოზე ასეთ გადაწყვეტილებას, როცა ადამიანების დაკავება არ ემსახურება ба самартлебрив мизнебс. People's arrest, like arrest of the political figures, doesn't serve only interest of justice. No, I mean I think the some of the problems that you're seeing in getting in საქართველოს ინტეგრაციასთან დაკავშირებული გარკვეული პრობლემები ევროკავშირში ასეთ საკითხებს უკავშირდება. საქართველოსი შერჩევითი სამართლის საკითხი არაერთხელ აღნიშნულა მაღალ დონეზე ევროპაში. ესეც და არაფორმალური მართლობის საკითხი არის მიზეზი იმის, რომ შეთანხმებები და საკითხები, რომლებიც ტექნიკურად განცალკევებულია, ნელდება. ეს იმიტომ ხდება, რომ ადამიანები აკვირდებიან, რა ხდება საქართველოში, რა ტიპის მართლობა. ევროკავშირის სხვა ქვეყნებსაც შეხედეთ, პოლონეთი და უნგრეთიც ავტორიტარიზმის გარკვეული ფორმისკენ მიდიან. ეს ევროპაში ანერგიულებს და ფიქრობენ, რომ ნაჩქარევად ხომ არ მიიღეს ასეთი ქვეყნები ევროკავშირში. ამისთვის საქართველოს გადაიხდის ფას. მის დემოკრატიულობასთან დაკავშირებით გაჩენილი კითხვები აღიქმება ნიშნად, რომ ფრთხილად უნდა იყვნენ და რომ არ უნდა მოხდეს მისი ინტეგრაცია ევროკავშირის ინსტიტუციებში. კიდევ ერთი საკითხია მესმის ოპოზიციის უკმაყოფილება პრობლემებზე ევროპის ხრიდან რეაქციაზე. პრობლემა ისაა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანას თუ შეხედავთ, რაც ხდება უკრაინაში, აზერბაიჯანსა და სომხეთში, ასევე ბელარუსსა და თუნდაც მოლდოვაში, საქართველო ერთადერთი ადგილია, სადაც რაღაც მაინც ხდება ინტეგრაციის მიმართულებით. მიუხედავად პრობლემებისა, არის უკმაყოფილება, მაგრამ არც სრული ანტაგონიზება უნდა თამთავრობის, რომ კიდევ ერთი წარუმატებლობა არის წვნიან ამ რეგიონში. At the same time a little bit put off, but they don't want to overtly antagonize this government to have another failure in the Eastern Partnership. So this is the balance. ეს პროექტის წარმატებისთვის ხდება, რომელიც კარგახნის წინ დაიწყო. პრობლემების იგნორება ხდება ხანდახან და ზოგიერთი საკითხი არ იქცევს საკმარის ყურადღებას, იმიტომ რომ არავინ თქვას, რომ ეს პროექტი ჩავარდა. I don't think it has failed, but I think it's going through a very difficult period. არ ჩავარდნილა, თუმცა რთულ პერიოდს გადის. ევროპის გავლენაც შემცირდა გარე ქვეყნებზე. მათი პირდაპირ რეკომენდაციებიც კი უყურადღებოდ დაუტოვებია საქართველოს მთავრობას და რასაკეთებ ესკალაციას პრობლემებს ქნი. რუსეთი აქვია ჩასაფრებული და უნდა სარგებელი მიიღოს ასეთი პრობლემებისგან. საქართველოს მეგობარიც რომ ხარ, უნდა იკითხო რა არის გამოსავალი. არა მარტივი საკითხი, ზოგჯერ წნეხი მუშაობს, ზოგჯერ კონტროდუქტიულია და რუსეთს აწყობს. ბალანსი რთული დასაცავია. Sometimes pressure can become counterproductive and even be beneficial to Russian interests. So it's like a difficult Timoshenko's case, like in Timoshenko's case, because there was a pressure, it never like sort of. მინდა ნატოსთან დაკავშირებით გკითხოთ. ნატოს გაფართოების შანსი ახლო მომავალში არ არსებობს. ფიქრობ, რუსეთს სტრატეგიულ გარემოში მნიშვნელოვანი როლი აქვს და სტრატეგიული გარემო შეაჩერებს ნატოს გაფართოებას. ეს ნატოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის დუგლას ლუტის სიტყვებია. ბევრჯერა რომ ეს სიტყვები ნიშნავს რუსეთის მიერ ნატოს გაფართოებაზე ვეტოს დადების შესაძლებლობის ცნობას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ამაზე რას ფიქრობთ? Saying that Russia has a NATO power?
I can't speak for the US NATO ambassador, but I would understand these words in that way. I think მე ვერ ვისაუბრებ ელჩის მაგილოთ, მაგრამ ეს სიტყვები სწორედ ასე მესმის. მაშინ როცა მიხაილ სააკაშვილი პრეზიდენტი იყო, საქართველოს ხელისუფლებას ცდილობდა აეხსნა, რას წარმოადგენს სინამდვილეში რუსეთი. მახსოვს, მაშინ საქართველოს წარმომადგენლებს ვეუბნებოდი, რომ ფრთხილად ყოფილიყვნენ. ეს უფრო მეტი ადამიანი გაიგებს, რა არის რეალურად რუსეთი, ეს შეიძლება არ იყოს საქართველოს ინტერესებში. უფრო მეტი ადამიანი გაიგებს, რამდენად საშიშია რუსეთი, ეს მაშინ როცა ევროპის ბევრი ქვეყანა იმისთვისაც კი არა ამზად, რომ მშპ-ს 2% დახარჯოს თავდაცვაზე. რუსეთის საფრთხის აქმის შემთხვევაში რამდენად დაამზადა ევროკავშირი, რომ სტრატეგიული გადაწყვეტილებები მიიღოს და აღასრულოს, რთული სათქმელია. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ნატოს სამხედრო წვრთნებს ნატოს ქვეყნებისვე ტერიტორიაზე პროვოკაციულად მიიჩნევს. დიახ, ბატონმა შტაინმაიერმა თქვა, რომ ანაკონდას წვრთნები პოლონეთში არ იყოს სწორი გადაწყვეტილება. Especially in Europe, but in the United States as well. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ევროპაში და არა მარტო აქ, მთელ დასავლეთში ლიდერების სერიოზული დეფიციტია. ეს ყოველდღიურად უფრო გასაგები ხდება. That is becoming clearer by the day. You mentioned leadership, so I have to ask you one more question about the US elections. რადგან ლიდერების დეფიციტი ახსენეთ, ბოლო კითხვას ამერიკის არჩევნებზე დაგისვამთ. ჩვენ ხედავთ პოტენციურ პრეზიდენტზე, რომელიც კედლების აშენებაზე საუბრობს. ჩვენ ვინ საბჭოთა კავშირში დავიბადეთ, გვახსოვს ამერიკის პრეზიდენტები, რომლებიც კედლების დანგრევას ითხოვდნენ ან ანგრევდნენ ამ კედლებს. ზოგადად, რა მნიშვნელობისაა ეს არჩევნები? How important those elections are? They are very important, but I think in any way we have a situation where two politicians who are the most distant. მნიშვნელოვანი არჩევნებია. ჩვენ ხედავთ, რომ ორი ყველაზე ნაკლებ მოსაწონი კანდიდატი დაუპირისპირდება არჩევნებზე ერთმანეთს. ეს გვაჩვენებს, რამდენად ღრმა პრობლემები აქვს ამერიკის პოლიტიკურ სისტემას. მოსახლეობა არაფუნქციური პოლიტიკური სისტემის გამო გაბრაზებულია. თქვენ კედელი ახსენეთ. იმიგრაციას ბევრი ადამიანი სერიოზულ პრობლემად აღიქვამს. დიდ ურბანულ ქალაქებში ეს ნაკლებად აღვლებთ, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის დანარჩენ ამერიკაში ეს პრობლემაა. ისინი ფიქრობენ, რომ დემოკრატები არაფერს არ გეგმავენ ამ მიმართულებით, რადგან ლათინოები მათი პოტენციური ამორჩეველია. დიდი ბიზნესებისთვის კი, რომლებიც რესპუბლიკურ პარტიას უჭერენ მხარს, იმიგრანტები იაფი მუშახელია. ეს ჩემი სიტყვები არა, ასე ბევრი ადამიანი ფიქრობს ამერიკაში. ასეთ სიტუაციაში ჩნდება ტრამპი, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ არ ვიქნებით ქვეყანა, თუ საზღვრებს არ გავაკონტროლებთ. ბევრი ადამიანი ამაში დაეთანხმა. მოულოდნელობებით სავსე არჩევნები, ალბათ ბევრი გასაკვირი ამბავი მოხდება ნოემბრამდეც. ეს არჩევნები გავლენას მსოფლიოზე მოახდენს, იმაზე მეტად, ვიდრე თვითონ ამერიკაზე. შტატებში შეკავების და გაწონასწორების პოლიტიკა კარგად მუშაობს. თუ ტრამპი პრეზიდენტი გახდება, მას სასამართლო, სენატი და წარმომადგენელთა პალატა შებოჭავს. მსოფლიო პოლიტიკაში კი ეს ასე არა. საქართველოს არჩევნები მოდის და ბევრი მოულოდნელობა ჩვენს გველოდება. დიდი მადლობა, რომ დრო გამოიყენეთ. Madlobat kwen.